Anda alerti da kuvvete şene burada. Asları bana bakma bakma bize bu akşam. Kuvvete bir vasıta alert. Ama şina uğurlu, şina uğurlu yandı. Daha alev zabarasın. Oh, ise ta usil kontrolü ben adam. Abi cebası abarız kaldı. Раше сен их навиес ткани кахет. Ткен вер წარმოგიდგენიათ საცხო. Ара марто тფილიში მაგალთად გაჩერება უკვე ამთან. მე პირადად ვიგუდები, არ ვიცი რატო. რა ბუნება. მე აქუმ უამრავი ისტორიული ძეგლია, რომელიც შესაძლებლობაც გვაძლევენ ქართული არქიტექტურის მთელ გზას გადავავლოთ თვალი. მაგალთად ნეკრესის მონასტერში, საიდანაც ალაზნის ველის ულამაზესი ხედი იშლება, დაცულია მეოთხე საუკუნეების მინიატურული ბაზილიკა. ფართობი 4.5, გამრავლებული 3-8 მეტრზე. თქვენ იცით რა არის ბაზილიკა? ევროპისა და წინა აღმოსავლეთში არსებობდა საეკლესიო ნაგებობათა ორი სახეობა. ა. წაგრძელებული უგუმბათო შენობა, ესე იგი ბაზილიკა. ბ. ცენტრული მრავალწახნაგა შენობა, რომელიც ყოველთვის გუმბათით არის ფარებული. მაგალითად, ძველი შუამთის მონასტერი, კაცხონ ბაზილიკა. ძალიან საინტერესოა, თუ დააკვირდებით. ანდა ჯვრის ტიპის მონასტერი, რომელიც ჯვარზე ორჯერ პატარა, ეს ტრომპები, ეს სრული სიმეტრია, ძალიან საინტერესოა. გალავერდის ტაძარი, რა უნიკალურია, რა მონუმენტურია, რა ცხოველ ხატულია. მე-6 საუკუნის გუმბათიანი ეკლესია. დიახ. მეორე გუმბათიანი ეკლესია, მე-9 საუკუნეებისა. მე-12 საუკუნის ერთნავიანი სამლოცველო. როგორ ბრძანეთ? ერთნავიანი სამლოცველო. აჰა. რა საინტერესო სახლია. შეიძლება შევიდე. კი ბატონო, მიბრძანეთ. ლამაზია. ვაიმე, როგორ მომწონს. რა შესანიშნავია. მერე რაფერებია. ფანტასტიკა. ბარბაროსობა არ არის. აი ასეთ სახლებს რატომღაც ანგრევენ თბილისში. ვაი. ვაიმე, რა შუებით? რა შუებით? ლაბარგოსტელეს. რა? Bye.